კონსულ აფხაზიასთან ერთად, რომელიც პარტია თეთრების გენერალური მდივანია. Ჩვენ ძალიან კარგად გვესმის თეთრებში ჩვენი პასუხისგებლობა, როდესაც არჩევნებამდე ორი დღით ადრე რაიმე განცხადებას ვაკეთებთ. Ჩვენ ძალიან ტაქტიანი ვიქნებით, დარწმუნებული ვარ თქვენი შეკითხვებით, იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ ძიმე თემას ვეხებით, რომელიც დაკავშირებულია აუცილებელ მოთხოვნასთან, რომელსაც ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში ქვია ჩვეულებრივი ამბავი, ანუ ხალხმა უნდა იცოდეს ყველაფერი პრეზიდენტობის კანდიდატის შესახებ. ყველაფერში უპირველესად დემოკრატიულ მსოფლიოში ითვლება დასკვნა მისი ჯანმრთელობის თაობაზე. Სამწუხარო ის არის, რომ ჩვენ რამდენიმე დღის წინ გავაკეთეთ ეს განცხადება და ყველა მიიღო, ყველა ნახა, ყველა წაიკითხა, გაზეთებში გამოქვეყნდა, მაგრამ ორი სამი პიროვნების გარდა გამოხმაურება არავინ გააკეთა. Ну, мы მიმართეს ბატონ მარგველაშვილს და ქალბატონ ნინო ბურჯანაძეს და ქალბატონმა ნინომ და გამოხადა თავისი დამოკიდებულება და ის თulis რო ეს აუცილებელია და მეაჩნია რო ეს ასე უნდა იყოს. დღემდე უცნობია ბატონი მარგველაშვილის დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით. საერთოდ მინდა გითხრათ, რომ დღეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაზეთებში გამოქვეყნდა რამდენიმე პიროვნების ხელმოწერით, მაგრამ ეს პრაქტიკულად არის ქართული განწყობის ხელმოწერა. Როდესაც ბატონ ბიძინას წერილს უგზავნიან ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილი, ბატონი მერაბ ბერძენიშვილი, ქალბატონი მარიკა ლორთქიფანიძე, ბატონი ოთარ ჯაფარიძე, ბატონი ელისბარ ჯაველიძემ, ბატონი როინ მეტრეველი, ბატონი რეზო ამაშუკელი, ბატონი ემირ ბურჯანაძე, ბატონი თეიმურაზ გუგუშვილი, ბატონი რეზო ესაძე, ბატონი ნოდარ მოდებაძემ, ბატონი რამაზ ხუროძე, ბატონი რამაზ ხეცურიანი, ბატონი გურამ ფირცხალავა, ბატონი მინდია სალუქვაძე, ბატონი გიგა ბათიაშვილი, ბატონი თეიმურაზ მურვანიძე, ბატონი მერაბ ჯიბლაძე, ქალბატონი ნანა დევდარიანი, ბატონი ანზორ ჩომახია, ბატონი ვალერი ასათიანი. ეს ნებისმიერი პიროვნებისათვის ასეთი განცხადება საყურადღებო უნდა იყოს, მით უფრო პრემიერ მინისტრისათვის. რა წერია ამ განცხადებაში, რომ არჩევნები არ გაყალიბდეს? Რატომ დგება საკითხი აი ესე, რატომ დგას ასე მწვავედ საკითხი არჩევნების არ გაყალბებასთან დაკავშირებით? ეს ჩვეულებრივი ამბავი ნუ გონია. Demokratiis kveqnebshi absoluturad arami fikrobs archevnebis gaqalbebaze, magram chven seriozuli echvi gvaqs, rom archevnebi qalbdeba, radgan misis tsina saarchevno periodi orientirebuli iqo imaze, rom shedegi ar dadgeba iseti, rogorits ainteresebs baton bidzinaevanishvils, ar dadgeba iseti, rogorits ainteresebs kartulotsnebas, ar dadgeba iseti, rogorits ainteresebs Makeins, Liberman, ainteresebs dasavletis masonur tsreebs da dadgeba iseti, rogorits ainteresebs kartul khalks. Gauqalbeblobis shemtkhovashi. Soret amitom shetsuqtnen es adamianebi da moatseres kheli aset nishnolovan dokuments. Chven vtulit rom demokratia archevnebi ki ara, archevanis tavisupleba. Chven realurat dges svadasva formit, amas Mikhail Saakashvili aketebda ise ro saertot konda tsartmeuli, esegi archevanis tavisupleba adamianebs da tsqvetnen tviton qvelapers. Dges garkveuli modifitsirebuli formit სამწუხაროდ ქართულმა ოცნებამ ბატონმა ბიძინაევანიშვილმა გააკეთა იგივე და ეს არის სამწუხარო. ჩვენ ბატონ ბიძინაევანიშვილთან არავითა ორ სამ საკითხში გვაქვს პრინციპული სხვაობა. პირველი სხვაობა არის ის, რომ ბატონ ბიძინაევანიშვილი ფიქრობს, რომ ქვეყნის გადარჩენა და მისი წარმატება ქართული ოცნების შიგნითა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ქვეყნის წარმატება და ბიძინაევანიშვილის გამარჯვებაც ქართული ოცნების გარეთაა. ეს განსაჯოს ქართულმა ხალხმა, რომელია სწორი. Ჩვენ თვლით, რომ დღეს ქართული ოცნების გარეთ გაცილებით უფრო ჯანსაღი დამოკიდებულება საქართველოზე, საქართველოს მომავალზე, ვიდრე ქართული ოცნების შიგნით, სადაც ძალიან გაძლიერდა იმ წრეების გავლენა, რომლებსაც საქართველოსათვის სიკეთე არ მოუტანიათ. Амитом ჩვენ ეს ჩვენთვის ეს პრინციპულზე პრინციპულია, როდესაც ამ საკითხზე ვსაუბრობთ და მე ძალიან ვწუხვარ იმას, რომ ბატონი ბიძინა ფიქრობს, რომ მისი გამარჯვება ქართული ოცნების შიგნითაა. Ну ეს მისი საკითხია, ქართულმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს. Მე ვთვლი, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი უშვებს უსერიოზულ შეცდომას, როდესაც დაყვება პრეზიდენტობის კანდიდატს სამარცხვინოეს სოფლიოს არცეთ ქვეყანაში არ ხდება. Da, televiziaში რომ ერთად გამოდიან პრემიერ-მინისტრი და პრეზიდენტობის კანდიდატი, ეს არის ხალხისთვის წართმევა იმ უფლებას, რაცაც არჩევანის თავისუფლება ქვია. Როდესაც ბატონი ბიძინა კატეგორიული ტონით ამბობს, თუ ამას არ აირჩევთ,
მე რამეს გავაკეთებ, არ გვეშინია თქვენი ამ განცხადების, მაგრამ ეს არის ზეწოლა სწორედ გამომრჩეველზე და ეს არის სწორედ წართმევა არჩევანის თავისუფლების. მე მინდა დღეს ერთი მნიშვნელოვანი განცხადება გავაკეთო ამასთან დაკავშირებით და ვთქვა, რომ ვინც ყველაზე მეტად საუბრობს ევროპაზე და ევროპულ ღირებულებებზე, ყველაზე მეტად ესენი და ეს პარტიები გვაცილებენ ჩვენ ევროპას და ევროპულ ღირებულებებს. ჯერ მე მგონია, რომ ქართული ღირებულები მუდმივად იყო ცივილიზაციის წვერვალზე, არავითარი პრობლემები არ ქონია ქართულ ღირებულებებს და საქართველოში დადგა რაღაც ესეთი პროვინციული ეპოქა, როდესაც ამერიკელობაა წარმატება, მე ქართველი ვარ და ჩემი ქართველობაა ჩემი წარმატება და ყველა იმ ადამიანის, ვინც ქართველია, ვინც ქართველობს, ვინც საქართველოში ცხოვრობს, აფხაზი და აფხაზობს, ვინც საქართველოში ცხოვრობს, ოსი და ოსობს, ეს არის საქართველოს წარმატება და არ ამერიკელობა. სამწუხარო ეს არის, რომ აი ვთქვათ, აი რაღაც გაჩნდა ამის ისა, რომ თუ აქებ ამერიკას, თუ ხარ ამერიკული განწყობის, ნუ აი ამ შემთხვევაში, ნუ შენ ხარ წარმატებული. მე კი ვთვლი, რომ პირიქითაა ეს და ამიტომ ეს უნდა დამთავრდეს ამ ქვეყანაში. მე ძალიან წუხვარ იმას, რომ დღეს რეალურად რა არის ამერიკული ღირებულებები. ამერიკული ღირებულებები და ევროპული თავისუფალი ევროპის ღირებულებები არის სრულიად სხვა, ვიდრე საქართველოში ამის პროპაგანდას ეწევიან. Სად არის ბატონო ბიძინა, ესე იგი, რომელ ევროპის ქვეყანაში და რომელ დემოკრატიის ქვეყანაში ერთ კაცზე ჩამოკიდებული მთელი სახელისუფლებო ვერტიკალი? ამაში ჩვენ ძალიან დამსხოვდება ჩვენი შეხედულებები ერთმანეთისაგან. ბატონო ბიძინას გონია, რომ ყველა დეპუტატი მისი ხათრით უნდა იყოს არჩეული, პრემიერ-მინისტრი მისი ხათრით უნდა იყოს დანიშნული, ყველა მინისტრი მისი ხათრით უნდა იყოს დანიშნული და პრეზიდენტიც მისი ხათრით უნდა იყოს დანიშნული. შეურაცხყოფა ეს საქართველოს. ეს არის შეურაცხყოფა ყოველი ადამიანის, ვისაც ღირსება გააჩნია. მე შეურაცხყოფილად ვთვლი თავს, როგორც თემურ შაშიაშვილი ასეთია თეთრებში ყველას განწყობა, გზაზე ვსაუბრობდით აგერ ბატონ ზურაბხასიასთანაც და მისი იგივე განწყობა აქვს ამას, როცა თელავში გუშინ 20,000 ადამიანი ესწრებოდა შეხვედრას სპორტის სასახლეში, როგორ იყო შეხვედრები ქუთაისში, სამეგრელოში, აჭარაში, ყველგან რაღაც წარმოუდგენელი რაოდენობა ხალხი არის. ბატონი ბიძინა ივანიშვილი გამოდის და ამბობს, რომ ესე იგი 10% ფარგლებში არის და მეორე ადგილზე გაყავს ესე იგი წარმოუდგენელი ნაციონალების. რა არის, რა იმალება ამ ზაკრობის უკან? დღეს ბატონო ბიძინას საპარლამენტო პარტიებს არაცხობთ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები და ხალხმა მინდა იცოდეს, რომ რაც კეთდება, თუ პირველ და მეორე ადგილზე გამოვლენ საპარლამენტო პარტიების წარმომადგენლები, ანუ მარგველაშვილი და ბაქრაძე, ეს არის მთელი მსოფლიოსათვის ნათქვამი სიტყვა იმის თაობაზე, რომ აი პარლამენტს გარეთ პარტიებს არავითარი ავტორიტეტი არ აქვს ქვეყანაში, გარეთ ოპოზიცია არ არსებობს, ჩვენ პარლამენტში ვინც ვართ, ეს ვართ ყველაფერი და აი ამიტომ არავითარი აუცილებლობა ვადამდელი არჩევნების არ არის. ეს არის ამაზე ორიენტირებული, ძალიან კარგად გესმის, მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ ჩვენ არ გქონდა ტელევიზიით საშუალება, მიუხედავად საშუალება იმის, რომ გავგეკეთებინე ეს განცხადებები. მე დღეს დიდი მადლობა ვინც მოვიდა აქ და ვინც ესრება ამას, მაგრამ არჩევნების წინა პერიოდში მით უფრო როცა საუბარი არის ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე, რომ როგორია ჯანმრთელობა პრეზიდენტობის კანდიდატების, როდესაც 3-4 არხი იღებს მონაწილეობას, უკვე გასაგებია, რომ ყველაფერი განაწილებული აქვს ქვეყანაში. მე ვერ არ ვიცი სად როგორ შეიძლება იყოს ვთქვა დემოკრატია, როდესაც პრეზიდენტობის კანდიდატებს ერთნაირი საშუალება არ ქონდა ტელევიზიით სარგებლობის, ვიღაცას უფასოდ ქონდა, ვიღაცას ფული უნდა გადაეხადა, ნუ ამ შემთხვევაში ყველაზე დაჩაგრული სახალხო კრება და მისი კანდიდატი აღმოჩნდა. მე არ მესმის, როდესაც ვთქვა აი დებატებზე ამბობენ უარს, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ იმის გამო რომ თითქოს ბურჯანაძის ისა 10%-ამდე 10%-ს ქვემოთაა რეიტინგი, ამას ერთ ხმაში საუბრობენ ვინ? ამერიკელი ესე იგი მასონური წრეების წარმომადგენლები, სამწუხაროდ ბატონი ბიძინა ივანიშვილი, ქართული ოცნება. სამწუხაროა ის, რომ ევროპის ტელევიზიამ გუშინ წინ ზუსტად აი ესე გადმოცა, რომ 33% ფარგლებშია, ამბობს ესე იგი ევროპის უპირველესი და უმთავრესი ტელევიზია ევროვიზია, რომ ესე იგი 33% ფარგლებშია ესე იგი მარგველაშვილის რეიტინგი, რომ 18-20% ფარგლებში წარმოგიდგენიათ ესე იგი ბაქრაძის და რომ დანარჩენი ყველა 10%-ს ქვემოთაა და მათ შორის ნინო ბურჯანაძის. რატომ ხდება, ასე მინდა ვკითხო ქართულ ოცნებას, რომ ამერიკის მასონური წრეები, დასავლეთის მასონური წრეები, თქვენ ქართული ოცნება,
და ესე იგი ნაციონალები ერთ ხმაში რომ ლაპარაკობთ ამას, ეს განწყობა ხომ ტყუილია? აი ამიტომ მოაწერეს ამ ადამიანებმა ხელი, რომ ისინი ფიქრობენ, რომ არჩევნები გაყალბდება. Ჩვენ ძალიან სერიოზულად გვაფიქრებს ეს და არ ამგონია, რომ სტაბილობა მოიტანოს. Მე საერთოდ თვლი, რომ ბიძინა ივანიშვილი, როგორც წარმატებული პოლიტიკოსი, ქართული ოცნების გარეთ არჩეული პრეზიდენტობის კანდიდატი უფრო იქნება, ვიდრე ქართული ოცნების შიგნით არჩეული პრეზიდენტობის კანდიდატი. Მე არ ვიცი, როდესაც თავისუფალ არჩევნებზე ვსაუბრობ, იცის კი ყველამ ყველაფერი პრეზიდენტობის კანდიდატების თაობაზე. Არაფერიც არ იციან. Მე ამის წინ ბატონი არჩილ გუგელია რომ მეტყვის იმას, რომ მე არ ვიცოდი მარგველაშვილი თუ თავისუფლების ინსტიტუტის დამფუძნებელი იყო. Am შენობაში ვზივარ, სადაც ის კომიტეტის თავმჯდომარე იყო. Როდესაც ცნობილი წარმომადგენლები ინტელიგენციის, რომლებიც გაზეთებს კითხულობენ, იტყვიან, რომ არ იცოდნენ თურმე, რომ სოროსის სათავეებთან იყო მარგველაშვილი, უკვე თავისთავად ცხადია, რომ ინფორმაცია არ არის. Როგორ წარმოგიდგენია თქვენ, ხალხში რა ინფორმაცია იქნება, როდესაც თქვათ აი ასეთი ცნობილ პიროვნებებს, ასეთ გაცნობიერებულ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებში გაცნობიერებულ ადამიანებს ასეთი ინფორმაცია გააჩნიათ. Ეს არის ყველაფერი იმაზე ორიენტირებული, რომ ხალხმა არ იცოდეს და ბიძინა ივანიშვილი კი გვეუბნებოდეს, რომ ჩემი ხათრით აირჩიეთ. Მე საერთოდ სირცხვილად მიმაჩნია, როდესაც ვინმეს ხათრით ირჩევ და ძალიან მწუხვარ, რომ ამას აკეთებს ბევრი და ძალიან მწუხვარ, რომ ამას აკეთებენ ის ადამიანები, რომლებიც ებრძოდნენ თავისუფლების ინსტიტუტს, ამბობდნენ, რომ NDI ეს არის თქვა უბედურება ქვეყნისათვის და აი ამ დროს იგივე ხალხი მხარს უჭერს სწორედ თავისუფლების ინსტიტუტის წარმომადგენელს და NDI-ს წარმომადგენელს. Დრო ყველაფერს დააყენებს თავის ადგილზე. Მე განცხადება, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ეს არ იყო შემთხვევითი. Მე ვიღებდი მონაწილეობას 2004 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში და მაშინ მივმართე ბატონ მიხეილ სააკაშვილს, რომ გამოქვეყნებულიყო მისი ჯანმრთელობის თაობაზე ცნობა და მე ვთქვი, მივმართე ყველა სამედიცინო დაწესებულებას, რომ ჩემს შესახებ რაც გავთ გამოაქვეყნეთ. ბატონმა მიხეილ სააკაშვილმა ეს არ გააკეთა. Არავინ ჩვენ ვირჩევდით კაცს მაშინ და არ ვიცოდით, რომ მიხეილ სააკაშვილი იყო მსახურობდა კაკების ჯარებში. Ჩვენ ვირჩევდით კაც და არ ვიცოდით, რომ ბავშვობაში მას სერიოზული ნევროლოგიური ავადმყოფობა ჰქონდა და მსოფლიოს ცნობილმა ნევროლოგებმა დაწერეს, რომ სირცხვილია ქართველი ხალხის ეს პიროვნება როგორ აირჩიოთო. Არ ვიცოდით, რომ ვირჩევდით მასონური წრეების წარმომადგენლებს. Ასე იყო 2003 წელში ბატონმა შევარდნაძემ ისე მოაწყო საქმე, რომ დახურული იყო მისი გუნდის თაობაზე ყველაფერი და შესაბამისად ხალხმა აირჩია ის პიროვნება, რომლის თაობაზეც პრაქტიკულად არაფერი არ იცოდა. დღეს იწერება გაზეთებში თურმე ის, რომ კაგები ჯარებში მსახურობდა, რომ 1000 უბედურება გადაუტანია, რომ გარკვეული ავადმყოფობა ჰქონდა და ეს ყველაფერი დადასტურდა. ქვეყანა დაიღუპა ბატონებო და მე ამ ექიმებს მინდა მივმართო, რომლებაც აქამდე შეინახეთ თქვენ არქივებში ეს ყველაფერი და დღესაც ინახავთ არქივებში. Დღეს ძალიან კარგად იცით თქვენ და მე არ მინდა დღეს რომელიმე კონკრეტულ პიროვნებაზე ვისაუბრო, მაგრამ თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ასევე ნევროლოგიური სერიოზული დაავადება გააჩნია ერთ-ერთ პიროვნებას და ეს დაავადება ისეთია, რომელიც 1 მილიონი მოსახლიდან მსოფლიოში აღებული, ესე იგი იმდენად იშვიათია, რომ 5-დან 50-მდე კაც გააჩნია. ეს დაიწერება არჩევნების შემდგომ. მეც ძალიან ტაქტიანად და კულტურულად მინდა დღეს არ მინდა რომ შევეხო, იმიტომ რომ ჩვენ ვერ დავემსგავსებით ვერც ნაციონალურ მოძრაობას და ვერ დავემსგავსებით ვერც ქართულ ოცნებას, რომლებიც ილანძღებიან კონსტრუქციულობის არაფერი აქვს. მე კი ფიქრობდი, რომ დღეს ბატონი ვიძინა გააკეთებდა იმას, რომ მე არ ვარ ერთი პარტიის და ერთი პოლიტიკური გუნდის პრემიერ-მინისტრი, მე ვარ მთელი საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ჩემთვის იქნება ბედნიერება, ვინც ზუნდა ქართველმა ხალხმა აირჩიოს და ნებისმიერთან ვიმუშავებ. მე ჭარმეპარება იმაში, რომ ბატონი ბიძინას გამარჯვება იქნებოდა ქართული სახალხო კრების წარმომადგენლის გამარჯვებაში, იმიტომ რომ გამომდევნო გაზაფხული ჩვენ ძალიან მძიმე რამეს გვეტყვის. ხალხში, ქვეყანაში ურთულესი მდგომარეობა დღეს გაჭირება რაღაც არამარტო სოციალურ ფონზია ლაპარაკი, არამედ დეპრესიული მდგომარეობაა ქვეყანაში. რასაც ელოდა 1 ოქტომბრის შემდგომ, კი თქვენ მიგაჩნიათ ქართულ ოცნებას და პრემიერ-მინისტრს მიაჩნია, რომ ყველაფერი გააკეთეს, მაგრამ მოსახლეობას როცა დაელაპარაკები, პირიქით სხვა რამ მოხდა. როდესაც ახერხებენ იმას, რომ პრემიერ-მინისტრი ჩაკეტონ ტყუილებში და პრემიერ-მინისტრს სხვა ინფორმაცია არ გააჩნია
გარდა იმ რეალური მდგომარეობის თაობაზე ქვეყანაში, აი ამ დროს ქართული ოცნების გარეთ არჩევა პრეზიდენტობის კანდიდატის ეს მისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. მე ძალიან მწუხარ რომ კაცი რომელიც არნახული მხარდაჭერით იყო საუბარია ბატონ ბიძინავანაშვილზე, პიროვნება რომელიც არნახულად ჭირდება ქვეყანას, ის გამოცდილება რომელიც მას აქვს, ის საშუალებები რომელიც გააჩნია ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ასეთი პიროვნება, ასეთი წარმატები დებძოდეს საკუთარ თავს, როგორადაც ის ბოლო პერიოდში აკეთებს, ეს ჩემთვის წარმოუდგენელია. მე ვამბობ, ბატონი ბიძინა ივანიშვილი წარმოუდგენელი წარმატებით ებრძვის საკუთარ თავს და ეს არ არის მარტო საკუთარი თავის წინააღმდეგ ბრძოლა. ამ შემთხვევაში გამოდის რომ ეს ბრძოლა არის იმ ქვეყნის წინააღმდეგაც, რომელიც ქვეყანასაც თვითონ ამბობს რომ მე თელი გულით და სულით ვემსახურებიო. თუ სამსახური გინდათ ბატონო ბიძინა, არავის არ უნდა დარჩეს ეჭვი რომ არჩევნები გაყალბდა. Aravis arunda kondes, aravin arunda pikrobdes imaze rom tken erti partiis premier-ministri khart, da aravin arunda pikrobdes imas ro ertis khri tken ambob midivar da meore khri 3-4 tsis galnobashi vis aircheven merat, vis aircheven premier-ministrat, rogor chatardeba romeli archevnebi qualapris prognozebs tsinasar geugnebodet. Es ukve ar ari kartuli modeli, es ari aseti imit ro gakhvidet gverdze da ikedan martot kveqana, amas aravin ar daushvebs. Gazapkhuli chven zalyan beurames daguanakhebs, daguanakhebs იმ შემთხვევაში თუ თქვენი პარტიიდან და პოლიციიდან იქნება არჩეული და ამ შემთხვევაში ძალიან ძიმე მდგომარეობა შეიქმნება ქვეყანაში, მაგრამ თუ ვთქვათ კოალიციის გარეთ იქნება, თქვენ მეგობრად დაგიდგებათ ყველა პოლიტიკური ძალა, რომელიც პარლამენტს გარეთ ხალხი ვისაც ძალიან სერიოზული განწყობა აქვს იმის თაობაზე, რომ ესე იგი რაც შეიძლება წავიდეს ქვეყანაში კარგი პროცესები, ეს ხალხი ყველანი გვერდით დაგიდგებიან და თქვენ ნახავთ რომ წარმატებულიც იქნება ქვეყანა და ეს გაცილებით უკეთესი იქნება. მე მინდა გითხრათ რომ ბატონმა როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ცნობაზე, ჯანმრთელობის თაობაზე, კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ რომ ეს არის ევროპული ნორმა. ევროპული ნორმა იცოდნენ ადამიანებად ჯანმრთელობის თაობაზე პრეზიდენტობის კანდიდატის. მე არა მარტო მისი ფიზიკური ჯანმრთელობა მაინტერესებს, მე ამავე დროს მინდა რომ იყოს არ იყოს ავადმყოფური აზროვნების პიროვნება. მომკალით, რაც გინდათ ის თქვით, რაც გინდათ ის მიწოდეთ, მაგრამ ვერავით არ შემთხვევაში ვერ ვიფიქრებ რომ ქართული აზროვნებისაა ეს კაცი, რომელმაც NDI დააფუძნა საქართველოში, თავისუფლების ინსტიტუტის დააფუძნა საქართველოში და სოროსის ფონდი დააფუძნა საქართველოში. რა გემართებათ ადამიანებო, რომლებიც ამ ინსტიტუტებს ებრძოდით? მიხეილ სააკაშვილია მარტო საქართველოს მტერი. საქართველოს მტერი არის თავისუფლების ინსტიტუტი და ის ცნობიერება, რომელიც მოაქვს თავისუფლების ინსტიტუტს. ჩუმად არიან დღეს, იმიტომ რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი აკეთებს თავისუფლების ინსტიტუტის საქმეს, ირჩევს იმ ადამიანს, რომელიც თავისუფლების ინსტიტუტის მეგობარია და მისათავებთან იდგა. Დღეს, როდესაც ქართული უბედურება, საქართველოსაც უბედურება, სოროს და სოროს ფონდს მოქონდა ძალიან ბევრ ქვეყანაში, ვერ ჩადის. საქართველოში დღეს სოროსელების კანდიდატს გვთავაზობენ, რომ არჩეული იყოს. რა დაგვემართა ეს? მე ვინც გინდათ აირჩიეთ, მაგრამ ქართული ცნობიერების, რაც გინდათ აპატიეთ ადამიანს, მაგრამ არაპატიოთ ქართულ ცნობიერებასთან შეუთავსებლობა და ესე იგი საქართველო გაიმარჯვებს. საქართველოს მომავალი არის იმ ხელისუფლებაში, არა მარტო პრეზიდენტში, იმ ხელისუფლებაში, რომელიც ქვეყნის გარედან არ იმართება. მე ჩვენ დღეს რეალურად ხმამაღლა ვაცხადებთ. საქართველოს შევარდნაძე იმართებოდა ქვეყნის გარედან ძალიან დიდი პროცენტით, 90% პარლებში იყო. სააკაშვილი იმართებოდა სრული 100% და უკვე ბატონი ბიძინა ივანიშვილიც აღწევს იმას, რომ უახლოვდება უკვე რომ 100% და სხვა ქვეყნები და სხვა ქვეყნის წარმომადგენლები და ელჩები განსაზღვრონ საქართველოს როგორ უნდა განვითარდეს. ვისაც ღირსება გაგვაჩნია, ამის დაშვება არ შეიძლება. ვისაც ღირსება გაგვაჩნია, ამის წინააღმდეგ უნდა ვიბრძოლოთ. ამ არჩევნებს დიდი მნიშვნელობა აქვს. ამ ეს არჩევნები დაადასტურებს, რომ საქართველოში მოსახლეობა მართლაც ჯანმრთელად აზროვნებს, ანუ ქართული ცნობიერების ადამიანს ირჩევს, თუ სოროსელს და თავისუფლების ინსტიტუტს და NDI-ს წარმომადგენელს. ეს არჩევნები დაადასტურებს იმას, რომ ესე იგი ბატონი ბიძინა ივანიშვილი მართლაც ესე იგი ძლიერი და დიდსულოვანია, თუ სუსტი და პატივმოყვარე. ძლიერი და დიცულოვანი დადასტურდება მაშინ, თუ არჩევნები არ გაყალბდება. არჩევნების არ გაყალბების შემთხვევაში ქართული ოცნების წარმომადგენელი ვერ გაიმარჯვებს. შესაძლებელია შედგეს მეორე ტური. მეორე ტურში გამორიცხულია, თუ არჩევნები არ გაყალბდა, თუ მეორე ტური შედგება იყოს მეორე ტური მარგველაშვილისა და ბურჯანაძის გარეშე სხვა ვინმეს მონაწილეობით,
და ეჭვ არ ვეპარება ამაში, რომ თუ არჩევნები შედგება, ესე იგი მეორე პირველი ტურის და მეორე ტურით თუ დაჭირდება იქნება თავისუფალი, საქართველო აირჩევს იმ პიროვნებას, რომელიც ქართული ცნობიერებისათვის იქნება მხარდამჭერი და ქართულ ცნობიერებასთან იქნება დაკავშირებული. ამიტომ დღეს არჩევნები ყალიბდება თუ არა, ამის საზომი მარტივია. Tu იმარჯვებს პირველ ტურში მარგველაშვილი გაყალბებულია და მეორე ადგილზე თუ გამოდის ბაქრაძე, ეს სუპერ გაყალბება უკვე და ეს არის ხალხის ზუგს უკვე გარიგება კოჰაბიტაციის თაობაზე და ეს პრაქტიკულად არის საქართველოს წინააღმდეგ მოქმედება. საქართველო გაიმარჯვებს იმ შემთხვევაში, თუ არჩევნები არ გაყალბდება. საქართველო გაიმარჯვებს იმ შემთხვევაში, თუ საჭირო იქნება მეორე ტური შედგება და იქაც არ გაყალბდება და ბიძინა ივანიშვილი ძლიერი და ბიცულოვანი აღმოჩნდება იმ შემთხვევაში, თუ არჩევნები არ გაყალბდება და მე ვარწმუნებ მას, რომ ესე იგი არ გაყალბების შემთხვევაში მისი პოტენციალი იქნება გამოყენებული ისე, როგორც რეალურად მას გააჩნია და საქართველოსათვის იქნება წარმატებული არჩევნები და წარმატებული წელი. ჩვენს ხელშია ყველაფერი, ხალხის და იმ ხელისუფლების, რომელსაც ამ შემთხვევაში ბატონი ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება ქვია. Ar გააყალბებთ ბატონო ბიძინა ესე იგი არჩევნებს, თქვენ მიიღებთ უდიდეს მხარდაჭერას ხალხის, ვინც არ უნდა იქნას არჩეული. Tu ar გააყალბებთ არჩევნებს, გააყალბებთ არჩევნებს, თქვენ წაშლით ყველაფერი იმას, რაც გააკეთეთ. Მე მინდა რომ საქართველოს გაიმარჯოს და ძალიან ვიცი რომ საქართველოს გამარჯობა ბატონ ბიძინა ივანიშვილთანაა დაკავშირებული. Ძალიან დიდწილად ბატონი ბიძინა ივანიშვილისა და სახალხო კრების შეერთება, ეს იქნება საქართველოს დიდი გამარჯობა. Ეს არის ჩვენი პროგნოზი. Დიდი მადლობა. Nu am gândit pe uriașa vreodată să-i gătesc o argecnă.